მეკიდა. პირველი მე ავდექი, ძალიან კარგი ამინდია და ძალიან ლამაზი ბუნება. ისინი არ ვიცი როდის ადგენიან საერთოდ. ნიკა სამზარეულოში ფუსფუსებს მოამზადა რაღაცები, რაც გუშინ ვიყიდეთ მარკეტში. ესეთი რა საყვარელი სახლი გვაქვს, რა ლამაზი ხედია. მაგრამ დოლომიტები არის ძალიან ძვირი. ყველაზე მეტი სასტუმროში გადავიხადეთ აქ. ესეც საუზმე დაიყარა სუფრა. ვაიმე რას ნიკოსთან დამჭირეს. მანქანა შევამოწმეთ და ყველაფერი რიგზეა. უკვე მეოთხე დღე არის, რომ ესეც საშინელ გზებზე დავდივართ რა. დრონს ვაფრენთ მსოფლიოში ყველაზე რთულ გზაზე. ერთ-ერთი ტბის სანახავად მოვედით, რომელიც ლამაზ ხეობაში არის ჩარგული. ამათმა ძროხა და ცხენი დაინახეს და გარბიან. ძალიან ცუდი გზებია. ყველაფერი არის ერთმანეთისგან შორს, ყველაფერი არის რაღაცა მთის ძირას. სულ აი ეს მიხვეულ-მოხვეულ გზებზე დადიხარ და საშინელება არის. პირზე აკერიათ, გული გვერევა, ვარწყე. არ მიხვიდე გოგო. ძროხა გამოგვეკიდა. გაიწი რომ რაღაცია. მოდი ჩემთან, მოდი ხო? მოდი, ნუ გესინია. დაგიძა შენ, ქალბატონო. კაი, წამო. ეს უყარაულა. არა, მორიგურება ეგ. ჭამაც კი შეწყვიტა. ალპური ძროხები რა ლამაზები ყოფილან. წამწამები რანაირია. ტრექიმეზე მოვედით, რომელიც არის აი ეს მწვერვალი. მთელი ალპების ხედი არის აი აქ და მზის ჩასვლაა. ულამაზესია. ნელ-ნელა ცაიცვლის ფერს და ვარდისფერდება. ისეთი ლამაზი ხედია, რომ არ ვიცი. ლამის მანქანა ამიფეთქდა. 2275 მეტრზე ამოვედით, აი ამ ულამაზეს ხედზე, მაგრამ ძალიან მაღალია და ჩემი მანქანა ბოლოს ერთ ბუღუილის ხმებს უშვებდა, რომ მე მეგონა ფეთქდება, მაგრამ გადავრჩი. შუა გზაში მელია შეგვხვდა. მე რამდენია უკვე ვეღარ ვითვლი. ირმებიც აღარ გვიკვირს. სახლში იმდენი საჭმელი გვაქვს და მაინც საჭმელად გავჩერდით. ჩვენ ავიღეთ ტირამისუები და ერთი პიცა. მათ პიცა უკვე დავაყუმბარეთ და ძალიან გემრიელი იყო. ლაშა ჭამს ფრის, რომელიც ძალიან უმარილოა. საღამოობით არის გამყინვარება. ვიყინები. დავეძებთ ირმებს შუა გზაში.